Aba. Თავადვე ეცება გატანას. მამარდაშვილი. ძალიან ბევრი ხუთი ფეხბურთელია ცოცხალ კედელში, კიდევ სამი დილასგან გვერდზე და არტ ყალეკთაძე და რა ფუთი აიღო მამარდაშვილმა. ძალიან მაგარი სეივი იყო. რალამაზი მომ ჰაილაიტი ჩემპიონატის ერთ-ერთი. ულამაზესი ნახტომი მამარდაშვილისგან და ლეკთაძემაც კარგად დაარტყა ხო აჭრა ცხრიანისგან. ვილი დარტყა კი იყო, მაგრამ ისეთი უხე კარგი. აი შეცდომა. კიდევ ერთი ლეკთაძე კარგი შანსია დაარტყა შორიდან და მამარდაშვილმა მოიგერია ბურთი. ესეც კარგი ეპიზოდი იყო. აი ეს როგორი შეცდომა ხო? ლამაზი მომენტი.